ჯერ ლაქები გამოჩნდა. შემდეგ ეს ლაქები ერთმანეთს შეუერთდა, კონტურებად გადაიქცა, გეომეტრიულ ფიგურებს დაემსგავსა. მერე თანდათან ფერებით შეივსო. ატლასი გაგახსენდებოდა, გეოგრაფიის გაკვეთილი. დაასრული უძრაობა. მხოლოდ აი რაღაც აჭრელებული სახნავ სათესები. არა, უცნაური კი არაფერი ამაში. ასეთი რამე ერთი ორჯერ აქამდე ნანახი მაქვს, ვთქვათ, თვითფრინავით დაშვებისას, მაგრამ თავს რაღაცა სხვანაირად უგრძნობდი რა. აი, ნერვიულობ, მიზეზზე არ ფიქრობ. არ ვიცი, შეიძლება სიმაგრიდან სწრაფად დაშვების ბრალია, ან მოკლედ არ ვიცი, ვერ ფიქრობ. ახლა მიწა სიბრტყეზე გადაჭიმულ ფერწერულ ტილოს გავს. მოძრავ ჯერ არაფერია. მოკლედ ვეშვებით. აი სახლის ახურავი გამოჩნდა, ერთი, მეორე. სულერი არ ჩანს, ან ვერ ვხედავთ. სახურავის ესე წოთიერებად გამოჩნდება, გაქრება, გამოჩნდება, გაქრება. ან არ ვიცი, ფრენის სისწრაფის გამოხედვის დიაპაზონს ცდება, შეიძლება. ილუმინატორთან ვზივარ. მაგრამ ვუახლოვდებით. და აი შეგრძნება, რაც მახსოვს, არის, რომ ვბრუნდები. საჰაერო დაბომბვა წარმოვიდგინე, რომელიც მხოლოდ YouTube-ზე მაქვს ნანახი. მეორე მსოფლიო ომი, აი რაღაც დოკუმენტური მასალები, ავიაგადაფრენა, გარეული ხვების გადაფრენას გოს, ყველანი ერთად, აი ესე, წყობში. ასეთ გადაფრენის დროს მიწაზე თითქმის ყველაფერი იცვლება. აი ასეთ დროს ყველაზე, აი ესეთი სმარტი ტიპები, ყველაზე გონებამახვილი ტიპები ვერ ხვდებიან რაკნან. ისინი, ვინც რაღაცა სულ სისულელებს აკეთებენ, სისულელების კეთება აღარ შეუძლიათ. გმირების სიმწისგან ღრიალებენ, ლაჩრების შიშისგან გმირობებს შადიან. ვიღაცები მეორედ მოსვლის მომლოდინენი საბოლოო იჯერებენ, რომ განკითხვის დღე დადგა, მაგრამ ვერ ხვდებიან რატომ თვითფრინავებით. ვიღაცები ხვდებიან, რომ ძალიან ცუდია ეს ყველაფერი, მაგრამ არიციან რა რადიუსში. ერთადერთი, ვინც ყველაფერი იცის, არის ფრინავი. რა წარმოიდგინო, ხო? აი ასეა. ფრინავი. იცის სადისურის რამდენს, კოორდინატები დაზუსტებულია, ხოლო თითის დაჭერა უნდა. ღილაკზე თითის დაჭერა. აი სულ ეს არის რა. ამიტომაც ძალიან მარტივია გადაწყვეტილების მიღება მაშინ, როცა შენ ზევით აღარავინაა. და პილოტსაც ალბათ სავარაუდოდ ასე გონია. გონია, ხო? მეც ახლა რაღაცებს რაღაცებს შორის ვარ, არც ზევით, არც ქვევით. და ამიტომაც რთულია ძალიან გადაწყვეტილების მიღება. და ბევრმა არც იცის, რომ ბრუნდები, არც მithქვამს. პირველი ისო სათქმელიც არაფერია. და მეორე ის, რომ ონი მომსმენიც. მომსმენიც არავინაა. მოკლედ ლუკასა და ვასო მხვდებიან მარტო. ბრუნდები იქ, საიდანაც გავიქეცი. არ ვიცოდი მომდევდა თუ არა ვინმე, მაგრამ მაინც გავარბუდე. კანიდან გამოძრომა მინდოდა. წარსულში დაბრუნება, იქ რაღაცების შეცვლა. მე რაღაცა თავს მიმართლებდი უკვე. თავის მართლების პოზიციაში ვიყავი თან. არ ვიცოდი დამიჯერებენ თუ არა, ერთხელ და სამუდამო წერტილი დაუსვა ყველაფერს და ამოისუნთქო. მაგრამ აი ეს არის რაც არის. აი ახლა ქალაქში ვზიარ. მხოლოდ მიწიდან ბევრი ასეული მეტრით მაღლა. აი ასეთი კადრი რო წარმოიდგინო. ის რა, ყველაფერს კადრებში ვხედავ ხოლმე. როდესაც რამე საინტერესოს დავინახავ, გადამაქვს კადრებში, აი როგორი კადრია, როგორ უნდა გადაიღო. ხო, არ დამჩემდა. დამჩემდა ასე. ჩემი წარსულიდან გამომდინარე ალბათ, იმიტომ რომ აი ასეთი კადრი მაგალითად. აი დედას შვილს გულში იკრავს. აი წარმოიდგინე, დედა და შვილი გულში ჩაკრული ყავს, გულში
ოში უმეორებს ერთსა და იმავეს, რომ აი ნუ გეშინია. ცრემლები კი არ მოძდის ჯერ, აი რაღაც გაშეშებული სახეები, რომ გასაქცევიც არსად არ გავს გასაქცევი. და უნება რომ იხვები არიან, იხვების გადაფრენა, გარეული იხვების, აი მას უმეორებს ამ პატარას. და ამ პატარასაც მე აღარაფერს ეშინია, მაგრამ მაინც დერის. მე რაღაცა უფრო ახლო ხედზე გადადის, ახლოს, აი რაღაცა სახე ამ ბავშვის თვალები, დედა, იხვები, რაღაც დედა სიცილს იწყებს, ისტერიული სიცილი აქვს, ახსენდება როგორ არ უჯერებდა ბაბუამის, როცა ის იხვების გადაფრენაზე უყვებოდა. აი რაღაცა მაგარი კადრია. ხო, უნდა შეგეძლოს ალბათ ამის გადაღება. თითქოს რაღაცა მარტივია, ერთ რაღაცა კადრი სადაც არ გადადის, რაღაცა ორ ადამიანზე არის მარტო, მაგრამ ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის გადაღება, ხო, მარტივი არ არის, რთულია. აი მეორე კადრი კიდევ ადამიანი, რომელმაც არ იცის, რომ ისეთ დამცველი აღარავინ არის ახლა. აი ერთი კონკრეტული ტიპი, ხელფეხი შეკრული, იარაღის ღულა, აი წინაკვილებს შეუნგრევს, აი ისე არის და ყელში აქვს ესე შიგნიდან, აი ესე ყელში აქვს მიბჯენილი რა, ესე სასაზე აქვს. აი სასაზე აქვს ესე მიბჯენილი. იარაღის ღულა. და აი ვიღაც ტიპი, რომელიც თავზე ადგას, ეუბნება, რომ თქვი შენი დედა მოვტყვან, აი თქვი, აი ესე ეუბნება. უნდა რო თქვას, ესმის უნდა რო თქვას, მაგრამ ვერ ამბობს. სამამდე უთვლიან, უნდა რო ანიშნოს, რომ ვიცი, გეტყვი, მაგრამ ნერვებმა უნდა და ჩაისვარა. აი ესეთი, აი ჩაისვარა უბრალოდ რა. ეს თბილი ექსპერიმენტების სიცხელე, რაღაცნაირად სასიამოვნოდაც კი მოედო. აი შვებას რო იგრძნო, დაახლოებით ასეთ. მაგრამ მე რაღაცა წავიდა იქ, ისტორიული გმირები გაახსენდა, ცოტნე გაახსენდა, დადიანი, დაბმული, რაღაცნაირად თაფლი რატო თაფლიო, გაცმა არ იცის რატო. მოკლედ რაღაცები, აი ამის ფიქრები, ეს ამის გადაღება როგორ არ ვიცი, ეს როგორ უნდა გადაიღო ეს ყველაფერი. აი ასეთი რაღაცა რო აღწერ. მაგრამ ამის გადაღებას თუ შეძლებ, რაღაცა სასწაული იქნება, ძალიან მაგარი იქნება. ძალიან მაგარი. ალბათ ოდესმე რაღაცა ასეც გადავიღებ. ოდესმე რაღაცა მნიშვნელოვანს, არ ვიცი. აკეთ მე ოპერატორი ვარ. ამიტომაც ილუმინატორთან ჯდომა განსაკუთრებით მომწონს რა. დროელამ ილუმინატორი რაღაცა ობიექტივს გავსავით. ხო, რაღაც ჩემთვის ყო ასე აღვიქვა მომბრალოდ. რაღაცა ზუმის გარეშე ობიექტივი, უბრალოდ რაღაცა გაშლილი კადრი არის, საიდანაც ყველაფერს უყურებ. ყველაფერს უყურებ და ძალიან ისეთია, მაგარია. რაღაცა კონცენტრირებული ხარ რაღაც კონკრეტულ რაღაცებს. ეს ძალიან მომწონს. აი მაგალითად ჩემ გვერდის უცნობი მამაკაცი, საშუალო ასაკის. არც იმის რომ მქონდა რომ გამეცნო და მაინც და მაინც სიმართლე რომ თქვა, არც სურვილი, ამიტომაც ვართ ასე რა ჩვენთვის. ახლა შევამჩნიე რა, რაღაც უცნაურად აცვია. და უცებ ფიქრებმა სხვაგან წამიღო რა, ჩემი მეზობელი თენგო გამახსენდა ერთხელ. ქუჩაში დამანახა ვიღაც. ვიღაცაზე მიმანიშნა რა და ჩუმად მითხრა რომ დღეს ეს არის უმცირესობა. მაგრამ ხვალ უმრავლესობა იქნება. ახლა პარტიზანული ბრძოლები აქვთ ახლა და იმდენი იცინა თვითონ, რომ ჯერ ხვალებაში გადავიდა, შემდეგ რაღაც ასმუშეტევაში და მოკლედ ცრემლად დაიღვარა კაცი. ხო, მაგრამ ნუ რა ვარა, კარგი კაცი იყო, მახსოვს. ყოველთვის ხუმრობდა, ცოლი არ ყავდა, არჩვილები. ერთი ასეთი რაღაც მოხდა ამ კაცთან დაკავშირებით. აი კარგად მახსოვს, როდესაც ჩვენს ერთ საერთო მეზობელს ძალიან გაუჭირდა. ამ თენგო მანქანა გაყიდა თავისი. დაადგინა მთელი ფული, რაც შემოვიდა აქედან, მთელი ფული მისცა მეზობელს. და რა უთხრა, იცით რომ რაღაცა ფული გავჭერიო და არ ფიქრე რომ ვალად გაძლევა. და მანქანაზე საერთოდ არაფერი არ უთხოვს. და აი ეს ამბავი, ეს კონკრეტული ამბავი შემთხვევით გასკდა შემდეგ რა. გასკდა, ვიღაცა მიცოდა იქ მყიდველმა, გამდაბყი, მოკლედ. გასკდა ეს ამბავი. და ეს თენგო თვითონ
ვინც ფული მისცა მეზობელს. მთელი დღე მეზობელს ვეღარ ენახვებოდა, მე თვითონ რამე ცუდი გაიკეთებინა. ანუ ფასერა ცხენოდა რა, არ ვიცი რატო, მაგრამ ცხენოდა. იმიტომ ამბობ, უცნაური კაცი იყო, რა, კეთილი ტიპი იყო რა. და ის კაცი კიდე, ვისაც მისცა ფული. რამდენიმე დღე ამის სახთან იმალებოდა და ელოდებოდა რომ როდის გამოვიდოდა რომ ესე მოკლედ და ერთხელაც მოხდა რომ გადაიკვეთნენ მოკლედ რა და მოკლედ ამ თენგიზის დანახვაზე მეზობელმა მოკლედ მეზობელი მიواردა და გადაეხვია და მაგრათიტირა მოკლედ იმიტომ რომ დაბრუნებ ფულის დაბრუნების შანსი არ ჰქონდა და ეხა თენკოც არ იყო მდიდარი ტიპი საერთოდ არ იყო ბოლოს ხავდა რაღაც მანქანა და გაყიდა და მისა ამ თენგოსაც ბევრი უტირია თურმე. მე არ შევსრები ვარ ამას, აი ეს კონკრეტული კადრები მე არ მინახავს უბრალოდ. მე ვიცი იმისგან, ვინც მინ შეესრო ამას რა, ჩვენი ისევ საერთო მეზობლებისგან. და ასე კიდევ ერთი კადრი ამომიტივდება და უცებ. აი ეს თენგო და ის მეზობელი. დგანან ჩვენთან ეზოში. ეგა გახეთქილი მილი, წყლის მილი გასკდა. და იქ დგანან რა, ორივენი მილს უყურებენ, მაგრამ რაღაცა ფოტოს რო შეხედავ, არც ერთი რომ მილზე არ ფიქრობს დაახლოებით. დაახლოებით ასეთი რამე არის. რეალურად ახლა რა ამბის მოყოლაც მინდა, ეს რაღაცა თან ერთმანეთი ყველაფერში რაღაცა იდება რა ერთმანეთში ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც მინდა რომ მეტნაკლებად რაღაცა დაალაგებულად მოყვე, რომ ბოლოსკენ გავიდე რა. არც პატარა ამბავია და არც დიდი ამბავი, მაგრამ არ ვიცი, მოდი დავიწყებ ასე რა, რაღაცა შეიძლება ცოტა გაუგებარი შესავლით, მაგრამ მაინც და რაღაცა ამ ამბებს ყველა ამბავს რაღაცა თავის სახელს დავარქმევ. რო რაღაცა მარტივი იყოს, ან არ ვიცი, შეიძლება თავებად რო დაიყოს, ან რაღაც ამბებად დაიყოს. თუმცა ყველა ამბავი ერთმანეთს უკავშირდება. მოკლედ არ ვიცი, დავიწყებთ. დავიწყებ ახლა. პირველი ამბავი, ასე დავარქვი. ამბავი პირველი, რომელსაც ქვია მეზობლის ფანჯარა. პირობიტად მეზობლის ფანჯარა. მოკლედ ყველაფერი არის კონკრეტული ამბავი, რაც ახლა მინდა რომ მოყვე, დაიწყო 5 წლის წინათ. როცა ჩემი საგულდაგულოდ გადანახული ყულაბა გავტეხე და მთელი დანაზოგით რაც კი მქონდა. ავდექი და ვიდეო კამერა ვიყიდე. მეორადი, მაგრამ საუკეთესო მდგომარეობაში და რაც პირველად რაც გადავიღე, აი პირველი კადრი ეს იყო ჩემი მეზობლის სახლის აივანი ღამით. აი ჩემი მოპირდაპირე სახლი, ჩვენ იტალიურ ეზოში ვცხოვრობდით და ქუჩა იყო ცალმხრივი. ამიტომ ძალიან ვიწრო ქუჩა იყო რა, მანქანები ბორდიურზე ყავდათ ხოლმე აყენებული. მეზობლებს რო მათ შორის ანუ ქუჩა არ ჩაიკეტა, არ ჩაიხერგათ, რომ მანქანებს გავლა შეძლებოდა. ამიტომ ძალიან ვიწრო ქუჩა იყო მოკლედ და ჩემი მეზობლის სახლები ეს ერთმანეთს უყურებდნენ ისე რომ მოკლედ ყველაფერს გარკვევით გაარჩევდი. მაგრამ ისე მოხდა რომ მეზობლის ჩემთან სინათლე არენთო, აივანზე ვიყავი, სიბნელეში ვიყავი რა, ხელში კამერა მეჭირა და ჩემი მეზობლის ფანჯარა იყო, აივანი განათებული იყო და სიმართლე გითხრათ, ეს ის მეზობელია რომელიც სადაც არ ვიცი, სულ ვიღაც ახალი ტიპები მოდიან, გაქირავებული აქვს სახლი სავარაუდოდ და აი ამიტომ ძალიან ისე რთული არის რომ გაიგო ვინ როდის მიდის, ვინ როდის მოდის. მოკლედ არ ვიცნობდი რეალურად რა. უბრალოდ რაღაც ისეთი იყო. ძველებური ჩოქურთმებით რაღაცა. ძალიან ვიზუალურად ძალიან ლამაზი იყო ეს აივანი რა და ამიტომაც გადავწყვით და თან ახლო იყო და მოკლედ არ ვიცი რატო რაღაც კონკრეტული მიზეზის გარეშე გადაღება მინდოდა უბრალოდ. და ხედავ რას. მოხუცი კაცი სკამის აზურგეზეა დაყრდნობილი, წელშოდნო მოხრილი. რაღაცა მოლურჯო თუ მომწონო პერანგი აცვია, ჰალსტოხი, შლაპა. ესე იდაყვებით სკამის აზურგეზეა ესე ჩამოყრდნობილი.
ხელის მარჯვენა მტევანი აქვს მარცხენაზე გადადებული გრძელი მუნჯტუკი აქვს თითებში და სიგარეტიდან კვალი ამოს. ძალიან ლამაზი იყო. აი, ჩანდა სასწაულად. ძალიან კარგი. აბერე შენ რა სიტყვაზე მოგობ რა ტექსტიც არ უნდა დაადო მე რა რა ტექსტიც არ უნდა მიამატო რაც არ უნდა იფიქრო მე შეიძლება რაღაც ყველაფერი მოერგოს რა. აი რაღაცა თავის ხასიათს გაძლევს უცებ რა ტექსტს შეხედავ. აი გები რაღაცა ხედავ რა. მარტო რაღაცა ისტორიის მატარებელი ტიპი არის რაღაცა ეგეთია. და ეს კვამლი ამოდის და ოთახის შუაგულში რაღაცა ფორმებს ხარ. ფორმებს კი ხატავს კი არა რაღაცა აი რაღაცა ბრტყელ რაღაცა ზოლებით რაღაცას აკეთებს და კამერა ისე ლამაზად დაღიქვამდა ამას. რა თქოს რაღაცა ღრუბლებში როდგას ტიპი რა. აი რაღაც დაახლოებით ასეთი რამე იყო. მოდი არაფერი არ მოძრაობდა კვამლის გარდა. და ხელსაც კი არ ამოძრავებდა ნაპასის დასარტყმელად, არ ვიცი. მოკლედ აი რაღაცნაირად ძალიან კარგი კადრია. დაახლოებით 2 წუთი გაგრძელდა ასე. ეს უძრაობა. მე მოხუცი მხრებში რაღაც ისე მძიმედ გასორდა. და თავისი უნსუკიდან ამოიღო რაღაც ავარავლო ციგარეტი ეს ნარჩენი. შევიდა ოთახში რაღაც მაგიდასთან მიტრიალდა, ავარავდა ჩააქრო შემდეგ ეს. და ისე პანჯისკენ მოტრიალდა. და მეც უკვე ხვდები რომ რაღაცა დრო გადის რა და ეს კამერა ისე ხელი გამიბუჟდა უკვე და ხვდები რომ რაღაცა თუ არ წავეშველე თავს შეიძლება წავიქცე. და ესე რომ კამერა არ მომიცილებია მისი აივნისთვის, გაზის ბალონი მოძებნე და აი მასე მას ჩამოუჯექი ამ გაზის ბალონზე რა. აი რომ მივეყრდნენ ისე რომ კარგად დამდგარიყავ. თუ მეტნაკლებად კომფორტულად მოუთავსდი. ახლა რა ხდება? მოხუცმა ეს შლაპა თავისი შლაპა ესე ორი ხელით მოიხადა. კი არ მოიხადა და ისეთი საბეჭდება იყო რა. აიძრო, აიხადა რაღაცნაირად. და სკამის საზურგეზე ჩამოდო, მიაკიდა რაღაცნაირად რა. უცებ შლაპა ჩამოვარდა, მოხუცი დაიხარა, ისევ წამოდგა. სავარაუდოდ ქუდი აიღო, თავისი შლაპა აიღო. და მეც ნელ-ნელა კადრში რო არ მინდა რომ რაღაც რაღაცები დავკარგო რა. ისევ მაგიდისკენ მიბრუნდა. ბოთლი აიღო. ჭიქაში დაისხა რაღაც სავარაუდოდ დასალევი ანუ ალკოჰოლი რაღაცა ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა რა სიგარეტი ალკოჰოლი და მობრუნდა ისევ სკამისკენ რაღაცა აი რაღაცა ოდნავ რაღაცა მცირე პაუზა დალია და ჭიქა ისევ დადო მაგიდაზე და უცებ აი ძალიან სწრაფი მოძრაობით შეხტა სკამზე შეხტა და ორივე ხელი ზევით აწია და რაღაცა უცნაურ მოძრაობებს აკეთებს. აი სამაიაში რო ქალები აკეთებენ მოძრაობას დაახლოებით აი ეს აი ნელ რაღაცა ნელ მოძრაობას სულ აკეთებენ და ეს მაგრამ ცოტა მოუხერხებლად აკეთებდა ამ მოძრაობას მაგრამ ნუ ვერ ხვდები მაგრამ რაღაცა საინტერესოა ხო ვერ ხვდები რა ხდება მაგრამ უყურებ რა რო შერჩები და აი რაღაცებს ვაკეთებ, მეც ვიფიქრე, მეთქი მე ხوار მანიშნებს რაღაცას რა. და ის არის, რომ კამერა უნდა დავწიო უკვე, ნუ მეთქი დავიწვი ალბათ და ვეღარ დამინახა და ნუ ხარხოლი სიტუაცია შეიქმნა, არა და სიბნელეში ვდგავარ, არ უნდა ჩანდე წესით რა, არც არაფერი ანათებს შემგან. მაგრამ თანდათან ხვდები, რომ არც მე მიყურებს. ხელების რაღაცა მიზან მიმართულად აქვს ძალიან ზევით აწეული უფრო წერისკენ რა და უცებ აი ეს გასულო პერიოდი უცებ აი ფოტოსურათებად რო ჩაგივლის რა ფოტოსურათებად რაღაცა ჩაცმული ტიპი საგანგებოდ ბოლო სიგარეტი ბოლო სასმელი სკამი სკანზე ავიდა ხელებზე და თავს იკლავს ახლა ხვდები ახლა ვაფიქსირებ უცებ ყველაფერს რომ ძალიან სწრაფად რა ძალიან სწრაფად თავს იკლავს ტიპი რა ხმა ჩამიწყდა უცებ აი შიშისგან რო გამოშრები საერთოდ რა დაახლოებით ასეთი რაღაცა ენას ვეღარ ვიმორჩილებ თუჩები ერთმანეთს ეკვრის ლოდინი აი ლოდინი როგორი მომენტია იცი რომ უკვე შეიძლება დანაშაულად ჩაითვალოს ლოდინი აღარ შეიძლება გაჩერება რა და რა ხელში რაც მომხდა არ ვიცი რატომ მაგრამ აი რაც მომხელში რაც მეჭირა იყო ვიდეო კამერა მეტი არაფერი წავდა კიდე თელი ძალით თელი რა ძალი და რა მქონდა მოვისროლე მისი ვისროლე მაგის მის აივანს ვისროლე როგორც თქვი, აივნებს შორის დაცილება იმდენად მცირე იყო, რომ ჩემმა კამერამ აი შეანგრია. შეანგრია, იქნება
მაგის აიონის კარის ფანჯარა რაღაცნაირი ესეთი ესეთი იყო რა ძველ მოდური რაღაცა კარი იყო რომელსაც სუფსუფ ფანჯრები იყო თითქმის ანუ სულ რაღაც ისინი ქონდა დანაყოფები ქონდა და შემინული დანაყოფები ქონდა და არ ვიცი როგორ უნდა თქვა და მოხდა და შეინგრა და დაახლოებით 1-5 წამი არანაირი რეაქცია, ანუ ვერაფერს აღარ ხედავ. დაახლოებით 5 წამი ეს მოხუძი გაქრა უცებ. ანუ ვეღარ დავინახე უცებ კამერას უყურებდი თან. მოკლედ მოხუძი უცებ გაქრა, მე ერთ 2 წამში გამოჩნდა, მე გავიდა სადღაც მიეფარა იმას კედელს, ანუ შიგნით შევიდა ოთახში. და სინათლე ჩაქრა მე შევარდი ეგრევე გამოვიტანე ფანარი და მივანათე და ხედავ რომ აი ეს ტიპი დგას აივნის კართან მიყურებს და აი მხრებს ათამაშებს რა ტირილი რო თქვა რომ ტირო და მეთქი მოვიტყვი იმიტომ რომ არ ვიცი ტირო და თუ არ ტირო და მაგრამ აი რაღაცნაირად ისტერიკა ქონდა აი რაღაცნაირად კანკალებდა მხრებს აი რაღაცა ეს აი ესე აკანკალებდა რა და აი ასე დამთავრდა ეს ამბავი რა ასე დამთავრდა ეს პატარა მომენტი არ ვიცი მქონდა თუ არა სხვის ცხოვრებას ჩარევის უფლება აი არც ის ვიცი გაიცემა თუ არა საერთოდ ასეთი უფლებები მაგრამ შემდეგ ორი დღის განმავლობაში საერთოდ აღარ დამინახავს მოხუცი. არც აივანზე, არც ქუჩაში, არც ინათლიანთებულა. და მესამე დღეს საღამოს მესახლში ვიყავი და მოკლედ შეფტის თავს ვირთობდი და ვსვამდი. და აი ვიცი რაღაცნაირად რომ ქუჩიდან რაღაცა სინათლე რაღაცა ზედმეტი სინათლე რო აი ოცება არ ვიცი რა აი საერთო ფონზე რო რაღაცას დაინახავ რო რაღაცა შეიცვლება თლიანად ხო იცი ვიღაცასთან სინათლე რო აინთება და რო ხდება სადღაც აინთო მაგრამ კონკრეტულად არ იცი სად აინთო აი ზუსტად ასე აინთო სინათლე გავიხედე და ზუსტად ის აივანი იყო განათებული რეალურად მე რასაც ველოდებოდი მოგეთ მოვიდა როგორც ჩანს არ ვიცი ეს მოვიდა სხვა მოვიდა მაგრამ აინთო და ეგრევე ჩემი კამერა გამახსენდა რა და ავიღე მოკლედ რაღაც დასალევი რასაც სვამდი უკვე ნახევარი ბოთლი იყო ალბათ რა და სახლიდან გავარდი და წავედი მოხუცთან გადაჭერეს ჩემი ვიწრო ქუჩა და მივადექი სადარბაზოს და ამ სადარბაზოს იმდენი ხანი არ ვიყავი უკვე ნამყოფი რომ შევედი აღარ ვიცანი იმიტომ რომ საერთოდ სხვანაირად იყო ყველაფერი მე დავდივარ და თან ფიქრობე ხო ბოდიშის მოხდის ფორმებზე როგორ უნდა უთხრა გამარჯობა მოკლედ რანაირად დავიწყო ლაპარაკი იმაზე ფიქრობ რა რომ მე რაღაცამდე რომ მივიდეთ რა და ამ ფიქრებში ვარ რომ მივედი უკვე კართან და დავაკაკუნე კარი გააღო და პირველი რაც მომხდა თვალში იყო შლაპა მე თვალები რაც თეთრი წვერი მწვანე საროჭკა ეცა რაღაცა პერანგი და ყავისფერი პიჯაკი და ჰალსტოკი თუ თქვი ჰალსტოკი უკაცრავად ხო უთხარი და ეს ბოთლი ვაჩვენე რა რომ აი ბოთლით მოვედი. თქვენი მეზობელი ვართ ქა ქუჩის მოპირდაპირე მხარეს ოსახლი, აი ჩვენი ფანჯრები ერთმანეთს ამის ახსნას ვაპირებ რა და ვიციო. მითხრა და არ დამამთავრებინა მოკლედ რაღაცების ახსნა და შემოდიო, მანიშნა და შევედი.